მოგესალმებით, მე ნინა ვარ. დღევანდელ ვიდეოში მინდა განვიხილო გერმანული ბრენდის Bosch-ის აეროგრილის მოდელები, რომელიც ახალი შემოსულია ბაზარზე და რომელიც გამოირჩევა როგორც დახვეწილი დიზაინით, ასევე ფუნქციებით. მოდით დავიწყოთ პირველი მოდელით, როგორც ხედავთ, არის საკმაოდ კომპაქტური ზომის, რაც შეეხება ჯამის მოცულობას, აქვს 6.1 ლიტრი. რაც შეეხება ფუნქციებს, იმართება სენსორული მართვით, პროგრამის არჩევის შემდეგ კი შესაძლებელია დავარეგულიროთ როგორც გრადუსი 40-დან 200 გრადუსამდე, ასევე დრო თუ რამდენ ხანში გაითიშოს აეროგრილი ავტომატურად. რაც შეეხება პროგრამებს, მისი საშუალებით შესაძლებელია პურის მომზადება, გალღუება, თევზის მომზადება, თბილად შენახვა, ხორცის მომზადება, ნამცხრების და ბოსტნეულის მომზადების ფუნქციების გააქტიურება. აქვე გეტყვით, რომ მისი მოვლა არის ძალიან მარტივი და აქსესუარების გარეცვა ასევე შესაძლებელია ჭურჭლის სარეც მანქანაშიც. გადავიდეთ მეორე მოდელზე. წინა მოდელისგან განსხვავებით, ამ მოდელის ჯამის მოცულობა არის უფრო დიდი ზომის, 7.2 ლიტრი და როგორც ხედავთ, აქვს გამჭვირვალე მინა, საიდანაც შესაძლებელია ვუყუროთ და ვაკონტროლოთ მომზადების პროცესი. რაც შეეხება პროგრამებს, ამ შემთხვევაშიც ვარეგულირებთ სენსორული მართვით და აქვს ისეთი მომზადების რეჟიმები, როგორიც არის მაგალითად პურის მომზადება, თევზის მომზადება, შეგვიძლია თბილად შევინახოთ პროდუქტი, ასევე მოვამზადოთ ჩვენთვის სასურველი ხორცი, ნამცხვარი და ბოსტნეული. ვფიქრობ, დღევანდელ დღეს ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი გახლავთ აეროგრილი, რადგან მისი დახმარებით ძალიან მარტივად არის შესაძლებელი როგორც მოვიმზადოთ ჩვენთვის სასურველი პროდუქტი, რაც მთავარია, ეს პროდუქტები ასევე იქნება ჯანსაღად მომზადებული. დღეისათვის სულ ეს იყო, მე შეგახსენებთ, რომ ჩემს მიერ განხილული მოდელების შეძენა შეგეძლიათ როგორც ელიტის ნებისმიერ ფილიალში, ასევე ონლაინ i.gz-ზე.